მოდი ლოგო გამიდიდე რა. აი ეს ჩვენ შესახებში რო ფოტო გაქვს, ეს მთავარ გვერდზე ამომიტანე. მეტი სერვისი და მეტი ტექსტი გამოაჩინე რა, თუ შეიძლება მთავარ გვერდზე. აი ეს ფერი რაღაც არ უხდება. ძალიან ხშირია, სხვათა შორის მსგავსი სურვილები და შენიშვნები დამკვეთების მხრიდან და მინდა უთხრა ასეთ ადამიანებს, რომ კარგია ინიციატივას, როდესაც იჩენთ, მეგობრებო. ძალიან კარგია, რომ პროცესში გინდათ იყოთ ჩართული. უბრალოდ არის მომენტები, როდესაც ჯობია საქმე ვანდოთ პროფესიონალებს. ყველა დიზაინერმა იცის, რატომ აკეთებს ლოგოს გარკვეულ ზომას, რატომ სვამს სლაიდერში გარკვეული სიდიდის ფონტს, რომ არ იყოს უფრო დიდი. რატომ სვამს search-ს და ენების გადასართავს მარჯვენა ან მარცხენა ზედა კუთხეში ისე, რომ შედიხარ თუ არა საიტზე ჩანდეს. ეს მნიშვნელოვანი დეტალია. საერთოდ რატომ შეიძლება თქვას სლაიდერზე უარი, ან რაღაცა კონკრეტული ზომა გააკეთოს, იმიტომ რომ დამოკიდებულია ეს კონტენტზე, რა ტიპის კონტენტი გამოდის, რომ ისევ და ისევ შემდეგ არ დაზარალდეს შედეგი და არ მივიღოთ საიტი, რომელიც რაღაც ზოგ მომენტში კარგი იქნება, რაღაც კონკრეტული კონტენტის, დინამიური კონტენტის შემთხვევაში განსაკუთრებით დაინგრევა, რაღაც არ გამოჩნდება, ან რაღაცა დიდი სათაურის შემთხვევაში იქნება მახინჯი. სწორედ ამას აკეთებენ ჩვენი დიზაინერები და მარქაფერები. მათ ეს ნასწავლი აქვთ და შეგიძლიათ ენდოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც კლიენტი გვაცდის და გვენდობა, ამ შემთხვევაში შედეგი გამოდის ბევრად უკეთესი. თუ გაინტერესებთ მსგავსი ამბები და უფრო მეტი იმის შესახებ, თუ როგორ ვაკეთებთ საიტს და რას ვაკეთებთ, გადმოდით ჩვენს ვებგვერდზე solostudio.g, ნახეთ ჩვენი სერვისები, წაიკითხეთ ჩვენი ბლოგები, ან გამოგვყევით სოციალურ არხებზე, Facebook-ზე, Instagram-ზე, TikTok-ზე, YouTube-ზე.